მოგესალმებით პატრიციამლო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, მედია კავშირ ობიექტივის გადაცემა სივი პასთან თუ გინდა მშვიდობა, თუ ეძებ მშვიდობა. ჩვენი გადაცემა როგორც ყოველთვის არის შეარაღებულ ძალებთან დაკავშირებული და დღესაც ჩვენ აი ამ ჩვენ ტრადიციებს არ შევცვლით და მინდა წარმოგიდგინოთ დღეს ჩვენთან სტუმარი, ჩვენი სტუმარი თუ ქვია ბატონი დავით თევზაძე, რომლის კონცეფციას უკვე ორი თვეა ჩვენ განვიხილავთ აქ და დღეს გვექნება ამ კონცეფციაზე, ახალ გვექნება დღეს ლაპარაკი, ჩვენ ვილაპარაკებთ დღეს დაანონსებული ციყვა, ამიტომ ბევრი დროც არ ამდა წაკითხოთ, ეს ყველაფერი მოვილაპარაკეთ, რა კითხვებიც არის, იმიტომ რომ ბევრი მსმენელი, ბევრი შემდეგ ფეისბუქში კითხვებს უამენ და ამ კითხვების ისინი 250 კითხვისგან ჩამოაყალიბეთ აი ეს თემა დღევანდელი გადაცემის და დღევანდელი გადაცემის თემა არის საქართველოს შეარაღებული ძალები, აი რა გზით უნდა წავიდეთ, როგორ გავაკეთოთ, ამიტომ არიან სიხარულიძე, არიან მირიანაშვილი, ბევრი ისეთი ჩვენი ცნობილი და ჩვენი ოფიცრების ისინი გადამდგარი ოფიცრები, რომლებიც ითხოვენ, აი ჩვენ ვპკ თუ გვაქვს რაღაცა, თუ ჩვენ გვაქვს რამეს შესაძლებლობა ჩვენ შევქმნათ რაღაცა, თუ შეგვიძლია ჩვენ მოამზადოთ ის ზღუდეები და ისინი, რომ სწავლებებს და ისინი ისე ჩატარდეს, რომ აი რა შეუძლია ჩვენ ჯარს, თუ მაგალითად ხვალ იქნება უმე. აი ასეთ სიტუაციიდან გამომდინარე. მაგრამ სანამ დავიწყებდით ბატონო დავით ამ ძირითად გადაცემაზე, გადავიდოდი ძირითად თემაზე, მინდა აი ჩვენი გავიარეთ მარტის თვეში თითქმის ყველა ქვედანაყოფი და ის ნაწილები, პირველი საარმიო კორპუსი, მეორე საარმიო კორპუსი, 23-24 ბრიგადა, პირველი თქვენი ბრიგადა, პირველი კორპუსის პირველი ბრიგადა. ყველა ისინი განვიხილეთ, ვინ სადო უნდა რასაკეთებდა და აი დღეს მინდა აი დავასრულოთ აი ჩვენი ეს ჩვენი გადაცემების ციკლი ამ 25 მარტთან დაკავშირებით სოხუმის კომენდატურით. სოხუმის კომენდატური, რომელიც ისადა მარტ წესრიგს, რომელიც ისავდა ღამე ამ დივიზიური ჯგუფებისაგან, ნუ უფრო მეტი ალბათ ისეთი ადამიანებისაგან, რომ მარადიორები და ისინი იყვნენ, იმიტომ ბევრი აქვს აი ასეთი ის გაკეთებული, მაგათ რეიდები ჩატარებული, ბევრი იარაღი აქვს ამოღებული. ნუ დისციპლინას ისინი მართავდნენ. აი ეს კომენდატურა იყო, მერაბ გამზარდია ას გადასვლილი, პოლკოვნიკი მერაბ გამზარდია იყო ამ კომენდატ კომთვილი სოხუმის კომენდატი, მისი მოადგილე გრიგოლ მესხი, პოლკოვნიკი იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, პრორექტორი იყო უკროსოლას სკოლის უმაღლესი მილიციის სკოლის უფროსის მოადგილე, სასწავლო ნაწილი იყო ამ დარგში. და მთავარი რა არის ბატონო დავითი, აი ისინი ყოველ 15 მარტის იმაზე იკრიბებიან აი ამ ბრძოლებზე და ყველა სასაფლაოზე ის დაღუპულები თუ არიან იქიდან გადმოსვენებული იმაზე ვიდიან, რა ვის მერე დაიღუპა. აი ახლა 12 ის როგორ მოასწავეს მათ შორის მაგათთანაც იყო ასეთი ისინი და ძალიან კარგი ტრადიცია აქვთ. და აი რამდენიმე დღის წინ გრიგოლ მესხ შეუსრულდა 70 წელი, ულოცავ ბატონო გრიშა, გილოცავთ იუბილეს, თქვენს კომენდანტს ფონ არ დაიწყება ყველა იმას, ვინც დაღუპული იყო, განსაკუთრებით მინდა ის ცოცხლები დავლოს, რომ კარგად იყვნენ, ბევრი გააკეთეს და ნახდათ აი ესეთი კოლექტივია შექმნილი, როდესაც იკრიბებიან აი ასეთ გმირულ გმირებს არივიწყებენ და აი გმირების აი ყველა სასაფლაოს მოივლიან ამ ორი კვირის განმავლობაში, აი ეს გააკეთეს მათ. ამიტომ მადლობთ აი ამ სამსახურისათვის, აქ მამარდაშვილი, ავალიანი, ნუ ბევრი იყო, ახლა ვიღაც არ მინდა რომ გამომწერს ამ თვითონ ამ კომენდატორიდან, იმიტომ 23 ბრიგადა თქვენ იცით პირველ ხაზზე იყო და ძალიან ძვირი ბრძოლები ჩაიტარა მარტის თვეში. ნუ გადავალ ჩვენ ძირითად თემაზე, ბატონო დავით. დაანონსებული ქონდა და აი მინდა ჩატარდა თბილისში საქართველოს ნატოს ერთობლივი წნა, სადაც ნატოს თითქმის და არა მარტო ნატოს, აი პარტნიორობა მშვიდობისას მიერთებული ქვეყნების თითქმის 34 ქვეყნის წარმომადგენელი იყო, 350 ადამიანი, ნუ ტექნიკა, ბრონტექნიკა და ასე შემდეგ. Ну თემატიკა როგორც ყოველთვის ის დაკავშირებული არ არის ეს თემატიკები აი იმ საკითხთან, რომელიც ბრძოლებთან არის დაკავშირებული, ან ზღუდეებთან, ან რაღაცა ისეთთან, რაღაც მოგონება ჩვენ ვასწავლი და ჩვენ გვინდა. უფრო მეტად აი ტოლმილები და ასე შემდეგ, ტერორისტული ჯგუფები და მათთან ბრძოლის საკითხები არის. სოტელბერგმა გააკეთა განსაკუთრებული განცხადება, ხო, თქვენ ისეთ და რომელიც თქვენ აი ამ თქვენ სიმაში გააქვთ კონცეფციაში ჩაწერილი,
ხედვა, როგორი უნდა იყოს შე, აუცილებელი არის საჭირო სამხედრო საზღვაო ძალები და აუცილებელია, რომ იყოს სამხედრო ავიაცია. აი ზუსტად ამაზე გაამახვილა ყურადღება. ბევრი ითხოვს, როგორი ჯარი გვინდაო და მოგითხარ, მე ყველას მივმართე და ყველა გავაფრთხილა, რომ იქნება დღეს ეს გადაცემა, ბატონ დავით ზუსტად ამ კითხვას დავხსნა. აი, როგორ ხედავს? ჩვენ ვიცით, გავაანალიზეთ ყველას აზრები, როგორი იქნება და სამხედროების აზრები ჩვენ კი ვიცით უკვე. ჩვენი სამხედრო სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტიდან. ჩვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული. ამიტომ ეს აზრები ემთხვევა ბევრად. მეც აღარ შეგიშლიხარ. ხარ. ხელს არ მიშლით პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. მეორე მეც მინდა შევერთე მილოცვას. 70 წელი. სერიოზული თარიღია, შემიძლია გითხრათ. დარწმუნებით ამის თაობაზე და ერთმა მრავალი წელი ყველა იმ ადამიანს, რომელმაც თავისი თავი არ დაზოგადა, რაც შეძლო იმით დახარჯა იმ წლებში, როდესაც საქართველო გამოცდის წინაშე იდგა. რა შეეხება კითხვას. ხო, მასზე პასუხს დავიწყებ ჩვენი გადაცემის სათაურიდან. ჩვენი გადაცემის სათაური სივის პასამ თუ გინდა მშვიდობა არის ერთი ძალიან სერიოზული სიბრძნის ნაწილი, ეს არ არის მთელი ფრაზა, მოგეხსენებათ, რომელიც ჯერ კიდე რომაელებიდან მოდის და ყოველ შემთხვევაში, ვისაც ოდნავი შეხება მაინც ჰქონია სამხედრო ისტორიასთან, იცის ეგა. სივის პასემ პარაბელუმ. თუ გინდა მშვიდობა, ძიმე ემზადე ომისათვის. ეს არის ის, რაზედაც დგას ჯერჯერობით სახელმწიფოების ისტორია და მე არ ამგონია, რომ იმ მომავალში, რომელსაც ჩვენ უნარი გვაქვს, რომ გავწოდეთ, ამ ისტორიამ თავისი ხასიათი შეიცვალოს. ანუ თუ გინდა სერიოზულად თავს გრძნობდე შვიდად, ანუ ის, რაც ასოცირდება შვიდობიან არსებობასთან, ადამიანის, სახელმწიფოსი, გარემოსი ზოგადად, ამის ერთადერთი გარანტორია მყარი საყრდენი სახელმწიფოსი, მისი სამხედრო ძალა, მისი სამხედრო ინფრასტრუქტურა, მისი სამხედრო შესაძლებლობები და მისი სამხედრო აზროვნება. ახლა დღეს ძალიან საინტერესო კამაჩი კინაღამჩავები და მე თავი შევიკავე ერთმა ძალიან სერიოზ ქალაგარეთ გახდეთ გასული ბანაშვილზე და მანქანაში ჩამოვარდა ლაპარაკი, სანამ მე მგზავრებოდი და ერთმა ძალიან სერიოზულმა ადამიანმა ასე დასვა საკითხი: ვინაიდან ჩვენ არანაირი შანსი არ გვაქვს გაუმკლავდეთ დიდი სახელმწიფოების აგრესიას, რა საჭიროა, რომ ყავდეს შეერღებული ძალები? ეს ხო არის პირდაპირ გზა იმისკენ, რომ ჩვენი გენოფონდი მოამზადოთ გასანადგურებლად. აი ასეთნაირად იყო დასმული კითხვა, თავიდან მცადე პასუხის გაცემა, მაგრამ მე მივხვდი, რომ გამიჭირდებოდა გადარწმუნება. გამიჭირდებოდა გადარწმუნება აი იმ ნაწილში, ვისთან შეგიძლია მიაღწიო წარმატებას და რა აზრი აქვს ამ წარმატებას. Ну თუ ეს აზროვნება, ასე ვთქვათ, გაბატონებულია, რომ მე გამახსენდა წლების წინ დაახლოებით ამნაირივე ფრაზა, მე მითხრა ერთ-ერთმა მინისტრის მოადგილემ ერთ-ერთი მთავრობის ხდომაზე შესვენების დროს,
ყოველთვის ნახულობს გამოსავალს იმისას, რომ შენ სწორედ რომ გამარჯვება მოიპოვო. ახლა რას ნიშნავს გამარჯვება? აი ეგ არის აქ მთავარი კითხვა. Ну ჩვენ ვიცით რომ ისტორიაში ასე იყო. სუნძისთვის მაგალითად სარგებლის მიღება არის. ნაპოლეონისთვის ბრძოლის ველზე მოწინააღმდეგის სრული განადგურება. Fabius Maximus იყო ეგეთი რომაელი სარდალი, რომელიც დაუპირისპირდა ჰანიბალს. Და ჩვენ ვიცით, ჰანიბალი მას არ გაუნადგურებია, მერე სიფიონ აფრიკელმა გააკეთა ეგ, მაგრამ მან თავისი მოქმედებით, ჯარით, რომელიც ჰანიბალს ვერცერთ ბრძოლაში ვერ უპირისპირდებოდა, ერთ წელიწადში ჰანიბალის ენერგია დააშრო. Ხო, თავისი მოქმედებით, არაბრძოლით და რეალურად შეუძლებელი გახადა ჰანიბალისათვის რომზე გამარჯვება. Ანუ რას ეძახი შენ იმას, რასაც შენ დაარქმევდი გამარჯვებას? Და აი აქ უკვე გადავდივართ იმ განზომილებაში, რომელიც არც ბრძოლის ველზე არ წმდება. ზარი შემოიყვანოთ, კი ბატონო, გავაგზავნოთ შემდეგ. შემოიყვანეთ ზარი. ეთერში ხარ, გისმენთ? გისმენთ? Ну, რაღაც ტექნიკური. Ხო, არამედ სხვა სივრცეში გადავყავართ. Და მიყვართ ასეთ კითხვამდე. რა არის ომის მიზანი ზოგადად? რისთვის ემზადები? ხო? და თქვენ წარმოიდგინეთ, ომის მიზანია არც გამარჯვების მიღწევა არ არის, არც მოწინააღმდეგის განადგურება არ არის ომის მიზანი. ომის მიზანი არის შენთვის უკეთესი პირობებით ახალი რეალობის შექმნა, ამის დადგმა და მისთვის სიმყარის მიცემა. ანუ მყარი მშვიდობის გარანტია, მშვიდობისა, რომელიც ჯობია იმ ვითარებას შენთვის ყოველ შემთხვევაში. იმ ახალი ვითარების მოპოვებული მშვიდობა ჯობია იმას, ვიდრე შენ იყავიან განცდა ჰქონდა. აი ეს არიცულება არასოდეს და ეს არის ძირითადი პოლიტიკური მიზანი ომის.
ახლა რა ხან ასე დავსვით საკითხი, ხო? შეიძლება შეხედო რომ აღმოაჩინო რომ ბრძოლა ცალსახად მოწინააღმდეგესთან საველე დაპირისპირება, ასე ვთქვათ, ხო? არ არის ერთადერთი მეთოდი ომში ან ომად წოდებული სიტუაციაში გამარჯვებისა. იმიტომ რომ უამრავი გზა არსებობს იმისა, რომ მოწინააღმდეგე რაოდენად წარმატებული არ უნდა ჩანდეს ბრძოლის ველზე, საბოლოო ანგარიშით მიიყვანო მარცხამდე. ანუ მშვიდობის იმ პირობებს მიაღწიო შენი ასე დივერსიფიცირებული მოქმედებებით, რომელიც შენთვის უფრო მომგებიანია და მეტიც თუ მას სიმყარეს, მისი სიმყარის გარანტიებს თუ შექმნი, ესე იგი პრაქტიკულად შეგვიძლია თქვა, რომ იმ დაპირისპირებაში შენ გაიმარჯვე. აი ამ სივრციდან თუ დაინახავ, მაშინ აღმოჩნდება, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლოა ის ნიჰილიზმი, რომელიც საზოგადოებაშია. და დიახაც ყველასთან შეიძლება შენთვის უკეთესი პირობებში პირობების შექმნა მშვიდობის თვალსაზრისით. ძალიან შემოიყვანოთ, რომელიც როგორც საყვედურობენ, უნდა შეკითხვები და გისმენთ ეთერში ხართ. ბატონო გურამ, გამარჯობათ. სალამი. ჯანიერი ვარ, გუნჯილია. ხო. ეხლა აქ ვზივარ კომენდატურის ბიჭებთან. მესხი აქ არის, მისი ბიჭები ყველა, ავალიანი, გვარამია, მამარდაშვილი, ვეფხვია, ჯანაშვილი. და მთელი ბიჭები მოიხსენიეს, მოიხსენიეს მთელი ომი. მოიხსენიეს თქვენ. მოგიწყვეს გითხვის ყველა. და ყველა ვინც უშვებს თქვენ გადაცემას, ყველას დიდი მოგიწყვა და სიცოცხლე ასწიწელი. გაიხარეთ ეს კომენდატურა. 23 ბრიგადის სოხუმის კომენდატურა, სამხედრო კომენდატურა, არაჩეულებრივი ოფიცრები, არაჩეულებრივი პირადი შემადგენლობა ხალხს. გავაგზავნოთ, მადლობთ. ხო, ანუ რისი თქმა მინდა, არანაირი საფუძველი ნიჰილიზმს არ აქვს, იმიტომ რომ ყველასთან შეიძლება აი ამ თვალსაზრისით თუ მიუდგები ომის მოგება. თუმცა შენ უნდა გქონდეს მყარი საყრდენი იმისათვის, რომ ეს საფუძვლები შექმნა და ეს მყარი საყრდენი უკვე, აი ესე ვთქვათ, ეს არის შენი შეერაღებული ძალები. ახლა რამდენ ხანსაც იარსებებს ასეთნაირად მოწყობილი კაცობრიობა, სახელმწიფოებად დათიშული კაცობრიობა, მანამდე შეერაღებული ძალები იქნება აი ამ ფუნქციის მატარებელი. როდესაც ეს კაცობრიობა სხვა ფორმას მიიღებს, მე მიჭირს მარანაირს, მაგრამ შეიძლება სხვა ფორმა მიიღოს, ხო? მაშინაც იქნება შეერაღებული ძალები. საჭირო იმისათვის ის ფორმა შენარჩუნებული იქნეს. თუნდაც პლანეტარული დაპირისპირების დროს, რომელიც დღევანდელი გადასახედიდან სულ არაჩანს ძალიან ფანტასტიკური. ანუ აღუსრულებელი, ან ფასებით ადვილი წარმოსადგენია და მე მგონი პასუხისგებლიანი სახელმწიფოები, დიდები, ვისაც ამის სერიოზული რესურსი გააჩნიათ, ცალი. ასე ვთქვათ, ცალი ტვინით როიზიან, ამაზეც ფიქრობენ. და რაც ყველაზე მთავარია, ფიქრობენ ერთად. შემთხვევითი არ არის, რომ კოსმოსურ პროგრამებში და ასე ერთად და საკმაოდ ისე მონაწილეობენ, ხო? დავანებოთ ამას თავი და დაუბრუნდეთ ჩვენ სინამდვილეს, ხო? ჩატარდა ნატოს სწავლებები. ძალიან კარგი თუ ჩატარდა ნატოს სწავლებები და უფრო უკეთესი თუ კარგად ჩატარდა. გაცილებით უკეთესი თუ ამ სწავლებებს ხელმძღვანელობდა ქართული მხარე, იმიტომ რომ ეს სერიოზულად ნიშნავს, რომ არმიის პრესტიჟი
საერთაშორისო პრესტიჟი, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ 20 წელის მანძილზე, ასე ვთქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ იზრდებოდა, გარკვეულ დონეზე მიიღო აღიარება. მე მინდა გავიხსენო, როდესაც ვინიშნებოდი მე ხელმძღვანელ თანამდებობაზე თავდაცვის სამინისტროში, დაახლოებით 15 წუთიანი შეხვედრა მქონდა პრეზიდენტთან, რომელსაც პირდაპირ ვკითხე ამოცანებად რა მივიჩინიო. და პირველი რაც მან მითხრა, სულ ორ იმაზე იყო ლაპარაკი, პირველი რაც მან მითხრა, რომ ქართული არმიის პრესტიჟი იქნებ ავწიოთ ხალხში. როდესაც ამ ამოცანაზე გავაკეთეთ კონცენტრირება, აღმოჩნდა, რომ ერთადერთი გზა ამისი იყო, რამენაირად თუ ჩვენს შევყოფდით წვირს იმ მისიებში, რომელშიც სხვა ქვეყნები მონაწილეობდნენ. ანუ თუ გცნობდნენ ისინი პარტნიორებად და თქვენ გახსოვთ, რომ რა ის დაგვიჭდა ჩვენ ენერგია იმისათვის, რომ დაგვერწმუნებინა ადამიანები, რომ ჩვენ შეგვიძლია ამაში მონაწილეობა. და პირველი ოცეული, რომელიც წავიდა კოსოვოში, ეს 99 წელი თუ არ მაშინ 95 წელს პირველი ოცეული და არა, მე ვამბობ მისიაში. მისიაში 2000 წელს 99 ან 2000 წელს ეს კოსოვოში და იმაში წავიდა მაშინ. ხო? ეს იყო ნაბიჯი, რომელმაც სერიოზულად ნელ-ნელა მიგვიყანა. ამან სხვათა შორის გარკვეულწილად აწია პრესტიჟი თვითონ შიგნით მოსახლეობაში, არმიის. და თქვენ გახსოვთ, კონკურსები იყო აკადემიაში მხოდრაზე და ესა. ანუ ეს არის კარგი. ახლა ყველა კარგს აქვს თავისი მეორე მხარე, რომელიც ან ჩანს, ან არის აი ამ სიტყვის შემდეგ. მაგრამ ჩვენ დაახლოებით აი გაშუქების დროს აი ამდენი ქვეყანა მონაწილეობდა, ამდენი ის ამ აჟიოტაჟს ვქმნით ხოლმე. და ეს აჟიოტაჟია ის სწორედ, რაც ქმნის მერე პრობლემებს. იმიტომ რომ აჟიოტაჟს მოყვება როგორც რეაქცია, ვთქვათ, აი რატო ვაკეთებთ, რატო აკეთებთ თქვენ ამას, რატო მიდიხართ იქითკენ და ასე შემდეგ. შემამაცხონებულო, ვინც გუშლის, ვთქვათ, ამნაირ სწავლებებს, შენ გააკეთე ეგეთი რამე? შენ ამაში ჩადე რამე? ხო? შენ როცა არ დებ არაფერს, რატო გიკვირს, რომ მე ვეძებ იმას, ვინც ამაში ჩადებს რამეს, ვინც მე ოფიცერს გამიზრდის? ოფიცრისთვის კაი სკოლა, სწავლებები ნებისმიერი, და მით უმეტეს ამ ტიპის სწავლებები, რომელიც ახლა ჩატარდა. ეს იყო საშტაბო სწავლებები. მინდა მე იმასაც მოусმინე სპეციალურ წარმომადგენელს, სამეკავშირო ოფისის ხელმძღვანელი ბერძენი კალბატონია. ა კალბატონი? კი, ხო. ძალიან ისე მოკლე და კარგად ისაკნა. ეს არისო მეხუთე, აი ეს ნატოს ხელშეკრულების მეხუთე მუხლით თუ პარაგრაფით გათვალისწინებული ხელშეკრულებები, ისა სწავლებები. რას ნიშნავს ეს? ანუ ეს არისო სწავლებები, როდესაც თავს იცავ ვიღაცისგან. რას სწავლებები იყო ის? ის, რაშიც ნატოს და საერთაშორისო ძალები ერთობლივად მონაწილეობენ, ძირითადად ჰუმანიტარული სპექტრის ოპერაციები, ანუ როგორც არის ზოგჯერ ნათქვამი, არასაომარი სამხედრო ოპერაცია. და იქ იყო ტიპიური სცენარები, როდესაც სამხედროებს უწევს ჩართვა ამდაგვარ მოქმედებებში, რა უნდა, როგორ უნდა ხდებოდეს ამის, ესე იგი, მართვა. კარგია, რატო არ არის კარგი? სერიოზული გამოცდილებაა და ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც 2008 წლის გამოცდილება რო ავიღოთ, ძალიან სერიოზული პრობლემები შექმნა სწორედ იმან, რომ არ იმართებოდა
ჰუმანიტარული კატასტროფის ნიშნების მქონე მოვლენები სამხედროების მიერ. Არც დანარჩენი არ იმართებოდა, მართალია, მაგრამ ეს რო არ იმართებოდა, ამან ლამის კოლაფსი გამოიწვია, ხო? ამიტომ ეს კარგია. მეორე მხრივ, რას აძლევს ეს უშუალოდ იმ შესაძლებლობებს, რას მატებს, რასაც ჰქვია ჩვენი თავდაცვა, იმიტომ რომ ჩვენ რო ხვალ თავდაცვა მოგვიწიოს, ანუ თქვენ როგორ ბრძანეთ, ხვალ რო იყოს ომი, ხო? ხვალ რო იყოს ომი, ჩვენს სასარგებლოდ მეხუთე პარაგრაფი ისედაც არამუშავდება. ხვალ რო იყოს ომი, შეიძლება საქართველოში ჩამოვიდნენ უკრაინელი პატრიოტები, როგორც ერთხელ გააკეთეს, თუმცა უკრაინა სახელმწიფო ეცდება, რომ ამაში არ ჩაერიოს. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინა იყო ერთადერთი სახელმწიფო, ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდში, სანამ მე ხელმძღვანელობდი უწყებას, რომელსაც ჰქონდა ჩვენთან გაფორმებული სამხედრო ურთიერთდახმარებაზე ხელშეკრულება. მე კი არ გამიფორმებია, ბატონმა ვარდიკო ნადიბაიძემ და ბატონის ძღი აქვს და ხო, ბატონმა ვარდიკო ნადიბაიძემ და უკრაინის თავდაცვის მინისტრმა მოაწერეს ხელი პრეზიდენტებთან ბუნებრივი შეთანხმებით მათ თანდასწრები და უკრაინა იყო ერთადერთი სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ ჰქონდა ვალდებულება მას დავხმარებოდით და მას ჰქონდა ვალდებულება ჩვენ დავხმარებოდა. სხვა ჩვენს გარშემო არავის ეს ვალდებულება არ აქვს. თუ კი მე დღეს ავყვები იმ ლოგიკას, რომ მე სახელმწიფო ვარ, რომელსაც სამხედრო ძალები არ ჭირდება, ვინაიდან მას არანაირი შედეგი არ შეიძლება კონდეს ხელშესახები და შედეგში იგულისხმება, რომ გავანადგურე მოწინააღმდეგის არმია და ასე შემდეგ, ხო? ბუნებრივია, მაშინ არსებობს ერთადერთი გზა, რომელიმეს ან ვინმეს ჩავბარდეთ როგორც სახელმწიფო და მისი ჯარები გახდება ჩვენი უსაფრთხოების გარანტი. ასეთი პრეცედენტი არის. მაგალითად, პუერტო-რიკოსა და შეერთებული შტატების დამოკიდებულება. ესეც დღევანდელ დიალოგში ეს თემა გამოჩნდა. თუმცა მე მახსენდება, მე როდესაც ვიყავი შეერთებულ შტატებში, სწავლობდი, უამრავი განსაკუთრებით ენის სკოლაში იგრძნობოდა ეგა. უამრავი პუერტო-რიკოელი ემზადებოდა შეერთებული შტატების არმიაში სამსახურისთვის და ენის კურსებს ინტენსიურად გადიოდნენ და ეს არ იყო უბრალო სამსახური, ნაწილი ოფიცრებით შემხვედრა და ეს შემდეგ. ანუ გვინდა თუ არ გვინდა, ხო, რომელ სახელმწიფოსაც არ უნდა ჩაუბარდეთ, ჩვენი გენოფონდი ასევე იძულებული იქნება არმიაში იმსახურს. ან შევინახოთ იჯარი. ხო. ამიტომ ფრიდრიხ ზიცაკს ნათქვამი მოკავშირეების ყოლა შესაძლოა ძალიან კარგიც არის, მაგრამ საკუთარი არმია ჯობია. აი, აი ამ სივრციდან, აი ამ ისტორიული ჭრილის, აი ამ სივრციდან, რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ ჩვენ წინ წავედით, კიდე კაი ხანს ჩვენ ვერ გამოვალთ. როდესაც საკუთარი ჯარის ყოლა ჯობია და მაშინ რა უნდა შეეძლოს ამ ჯარს. და ბუნებრივია, ახლა ჯარს თუ მიუდგებით ჩვენ, თუ ასე დავაყენებთ, რომ აი ჯარი და ეს იბრძვის ყველგან და ყველასთან დავმარცხდებით ნებისმიერ სივრცეზე. იმიტომ რომ ჯარი არასოდეს არ იბრძვის. ომის დროს ჯარი არ არის ის, რომელიც მარტო იბრძვის და შეუძლია ეს გააკეთოს. ომის დროს იბრძვის სახელმწიფო. მით უმეტეს თუ ომი დეკლარირებული გაქვს და სახელმწიფო ვალდებულია მოახერხოს ყველა რესურსის იმნაირად შეკვრა და იმნაირად მართვა, რომ ომი
შესაძლებელი გახადოს ომში წარმატების მიღწევა. Და აი აქ წარმატებას უნდა მიცე გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ის ასე ვთქვათ, ზღვრები და უყენო, როდის იქნება მიჩნეული სამხედრო მოქმედება წარმატებულად და როდის იქნება მიჩნეული რღვევად, ხო, წარუმატებლად. Და წარუმატებლობაზე ვინ რა ზომით არის პასუხი, უნდა აგოს პასუხი, ამის ასე ვთქვათ, ნუსხა იქნება გაწერილი და შესაბამისი ორგანოები, ძირითადად ეგ არის სამხედრო პროკურატურის ორგანოები, აი ამ ნუსხას ზედმიწევნით გაყვებიან და ახლა რო არის ბევრი ლაპარაკი იმან რაზე აგო პასუხი. ვერავინ ვერაფერზე ვერ აგებს პასუხს, იმიტომ რომ პასუხის მომთხოვნი შეიძლება ბევრი იყოს, რაში მოთხოვონ პასუხი, ამის კრიტერიუმები არ არსებობს. იგივე 2008 წლის ომზე ჩვენ გვაქვს უამრავი ინტერპრეტაცია, ხო? და ვის რა პასუხი უნდა მოთხოვო, როდესაც არც პასუხის მომთხოვნი ორგანო არსებობს სახელმწიფოში და არ არსებობს კრიტერიუმები, სად რა დონეზე როგორ უნდა მოითხოვოს პასუხი, თქვათ, უკან დახევის ბრძანებისთვის, მთელი ტერიტორიის მიტოვების ბრძანებისთვის, პორტის მიტოვების ბრძანებისთვის და ასე შემდეგ. ეს თვითნებურად მოხდა თუ ბრძანებებით მოხდა, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ ერთი მხრივ უნდა გაიწეროს წესები, როგორ უნდა მოიქცეს შენ და რაზე აგებ პასუხს, და მეორე მხრივ შენ უნდა შეძლო იმ ფარგლებში ეფექტური მოქმედება, რასაც შენ დაარქმევდი წარმატებას, ხო? თუ შენ ასეთნაირად ფიქრობ, რომ თავარია მე ორი კვირა გავძლო და მერე დამეხმარებიან, ამ დახმარების გარანტია უნდა გქონდეს მყარი, ეს ერთი, და მეორე ეს ორი კვირა, გინდა არ გინდა, მკვდარმა უნდა გაძლო ყველაფრის ფასად. წინააღმდეგ შემთხვევაში არის ის, რაც ქვეყანას მოზდის ხოლმე. ხო, უკან დახევა სირცხვილი კი არ არის, უკან დახევა არის სამხედრო ხელოვნების ერთ-ერთი გადამწყვეტი და სერიოზული შესასრულებლასაც საკმაოდ რთული მანევრი და ყოველთვის ასე იყო. იმიტომ რომ უკან დახევა უბრალოდ მოედნიდან წასვლა კი არ არის, ხო? უკან დახევა არის გარკვეულ ზღუდეზე ხელახალი სირთულის შექმნა მოწინააღმდეგისათვის. გადაჯგუფება და კი, ხო, ეს არის ბუნებრივია. და აი ამ მიმართულებით ბუნებრივია ამ სწავლებებზე არაფერი არ ყოფილა და ვერც იქნებოდა. ახლა სად უნდა იყოს ეს? ჯერ ეს ვერ იქნება. იმიტომ რომ ნატო რეალურად საკმაოდ სერიოზული სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია და ის ომს არსად არ აპირებს. თუმცა ის აპირებს სერიოზულად შეინარჩუნოს ის სივრცე, რომელიც უკავია, და თუ შესაძლებლობა იქნება, გაშალოს ეს სივრცე, ასე ვთქვათ, გაფართოვდეს. რას აძლევს ეს გაფართოება? ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი გაფართოება საკმაოდ რთული პროცესია. იმიტომ რომ ნებისმიერი ახალი ტერიტორიის ათვისება და სანამზე დაფუძნება არ მოხდება, ხო, ყველა იმით საკმაოდ საჩოთირო რამეა მომავალი ხედვიდან გამომდინარე, ხო? ამიტომ ის, რაც გაფართოვდა ნატო, იქ მყარად არის? ბალტიისპირეთი მისთვის რა არის? ფრონტის ხაზია თუ რა სივრცეა? თუ ომის სივრცეა, შესაძლო ომის სივრცეა? გაფართოება ერთადერთი, რასაც აძლევს აი სტრატეგიული ხედვიდან რომ შეხედო, მოწინააღმდეგეს უშლის ხელს შენს გულამდე მოსვლისა, ურთულებს ამ გზას. და ასე იყო გაფართოებული ჩვენი სახელმწიფოც, როდესაც
მაგალითად გნებავთა ნუ მაშინ აღმოსავლეთ სამხრეთის მეზობლებთან გვიწევდა ძირითადად ომი, ხო? გნებავთ სამხრეთ აღმოსავლეთიდან და გნებავთ სამხრეთ დასავლეთიდან, ხო? როდესაც ჩვენ მოწინამდეგეს ვაჩერებდით დღევანდელი სომხეთის ტერიტორიას. ხო? და ამით ის, რასაც საქართველო ერქვა, საკუთრივ საქართველო, პრაქტიკულად საუკუნე ნახევრის მანძილზე ყოველთვის დაცულად გამოიყურებოდა. შესაბამისად ყვაოდა ეკონომიკაც და შესაბამისად სახელმწიფოს თავისი ქონდა. ხა მაგ დროს ჩვენ ვერ დავიბრუნებ და აქეთ არც უნდა ვიყურებოდეთ. უნდა ვიყურებოდეთ ბუნებრივია მომავალში და მომავალში რა გაგვიყვანს აი ამაზე ლაპარაკი. ჩვენ თუ ვერ შევძელით ჩვენი თავის დაცვა იმ დაგვარად, რომ ყოველი შესაძლო სცენარისთვის არ გვექნა მომზადებული პასუხი, ხო? ისევ საბრძოლო იმას რომ დაუბრუნდეთ, ხო? რეალური პასუხი ჩვენ მომავალი არ გვექნება. აი თუნდაც აი აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ აი ამ სივრცეში მომავალი არ გვექნება, თუ კი ეს არ გვექნება, არის პასუხი იმ კითხვაზე, გვჭირდება თუ არა ჩვენ სამხედრო მოწყობა. მე ჯარს სპეციალურად ავლაპარაკობ ჯერ და ახლავე ავხსნი რატომ. ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე ტერიტორია იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ აქ სერიოზული ის, რასაც ხვები ოპერატიულ დონეს ეძახიან, ამ დონის მანევრები ჩავატაროთ. ჩვენ აქ არმიას ვერ გავშლით და არც აქ გვყავს. და რომც გვყავდეს, ვერ გავშლიდით, იმიტომ რომ ტერიტორია ამისაშუალებას არ გვაძლევს. ხო? ეს ერთი მხრივ კარგია, მეორე მხრივ არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ართულებს. მაგალითად ისეთ რამეს, რაც შვარცკოპმა გააკეთა ერაყთან დაპირისპირების დროს კუვეიტისათვის, ხო? არაბეთის უდაბნოდან შემოუარეს. მაგ ვერ გავაკეთებთ. ხო? ჩვენ სხვის ტერიტორიაზე ომს ვერ გადავიტანთ. ხო? ეს ერთი მომენტი საკმაოდ სერიოზული, რაც ზღუდავს ჩვენს ასე ვთქვათ სტრატეგიულ ფანტაზიებს. და მეორე მომენტი წირი დემოგრაფიული შესაძლებლობები, რომელიც ჩვენ რეალურად შეგვიძლია დავხარჯოთ ომის დროს, ხო? და რო იყოს ვითარება ასე, რომ დემოგრაფიული კლება კი არ იყოს ჩვენი მთავარი პრობლემა, არამედ ამ ნამაც რა უყოთ, აი როგორც აზერბაიჯანია ვთქვათ, ხო? მაშინ სხვანაირად იქნებოდა ყველაფერი. ეხლა ესეც გასათვალისწინებელია, ხო? და ამ დროს არის ყოველ შემთხვევაში უკეთესი ჯერ არ მოგონილა ერთადერთი ასეთი გზა, როდესაც ჯარი კი არა ყავშენ სახელმწიფოში, არამედ შენი სახელმწიფოს მოსახლეობა ჯარი თვითონ. აი ეს არის ის, რაც არის ისრაელში. აი ჩვენ ხომ მოგწონს ისრაელი შორიდან დასანახად, ხო? ისრაელმა გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ მისი სახელმწიფო ერთი მთლიანი სამხედრო ბანაკია. თავისი ავანპოსტებით, ტერიტორიებით, რომელიც მისი არაა, მაგრამ უკავია, იმიტომ რომ მიაღწია იმ უპირატესობას, რომ შეუძლია დააკავოს და ამით უსაფრთხოება უზრუნველყო გარკვეულ წილად. ისრაელი, რომელმაც შეძლო მთელი სინას ნახევარკუნძულის დაპყრობა, დაკავება, მაგრამ მერე აღმოაჩინა, რომ ეს რესურსის ხარჯვა იყო უბრალოდ, მას ეს არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ ის უდაბნო, რომელიც ისრაელში გადმოდის ამ ნახევარკუნძულიდან, ისიც საკმარისია იმისათვის, რომ მოწინააღმდეგესთან მან შეძლოს ასე ვთქვათ ისა და შეიკრა ისო თავის, ხო,
შეიკრა თავის ასე ვთქვათ ტერიტორიაზე, მაგრამ მეზობლებს აჩვენა აი წითელი ხაზები. ჩემი საზღვრის გადმოლახვის დროს კი არ ირღვევა ჩვენი ურთიერთობის წითელი ხაზი. არამედ თქვენს ტერიტორიაზე აი ამ კოორდინატების დარღვევის დროს ირღვევა წითელი ხაზები და მე ვიტოვებ უფლებას, რომ თავი დავიცო. ხო? რას ნიშნავს, რომ თვითონ სახელმწიფო იქნეს იქცეს სამხედრო ბანაკად? პირველ რიგში ნიშნავს, რომ ყველა მოქალაქე არის სამხედრო ვალდებული. პირველ რიგში ამას ნიშნავს და სულ არ არის აუცილებელი ამაზე აჟიოტაჟების შექმნა და ესა ვინ გაიწვიონ, ვის გადაუვადონ და ასე შემდეგ. ყველამ უნდა იცოდეს, ქალმა, კაცმა, მოხუცმა, ბავშვმა, რა შეუძლია მას გააკეთოს, თუ კი ვითარება გამოვიდა კონტროლიდან. მისი ფუნქცია რა იქნება ამ ომის დროს? რისთვის უნდა იყოს მზად? სხვადასხვა თქვენ რომ ახსენეთ კომენტარები, პირადში მომივიდა ერთი ძალიან საინტერესო წერილი. კარგია თქვენი გადაცემები, მაგრამ ზოგადიაო იმ ფონზე, როდესაც ჩვენ თავს გრძნობ დაუცველად, იქნებ ჯობია, რომ იმ მიმართულებით წაიყვანოთ გადაცემები, რომ ხალხს უთხრათ, აი ამისთანა დროს აი ეს უნდა გააკეთო, რომ გადარჩე. და სხვათაჩვენ შეიძლება ამაზე დაფიქრება, არის უამრავი ადამიანი, რომელსაც ამის გამოცდილება აქვს და თვეში ერთხელ მართლა შეიძლება ეს გაკვეთილი ვიდრო წავიდეს აქედან. აი ამ სიტუაციაში, როდესაც არ არსებობს არც ბომბსაცავი დაწესებულება ქალაქში, არც არავინ არ არსებობს, რომელიც მოხედავს ევაკუაციას, გაუკეთებს ორგანიზაციას და ასე შემდეგ, როდესაც ეს არ არის მომზადებული, ინდივიდუალურად ადამიანმა როგორ უნდა მიხედოს, როგორ გაკეთება? სახელმწიფო უნდა შექმნას ეს გასაგებია, მაგრამ ინდივიდუალურად აი ამ წუთში არ არის და ხვალ დამეცა ბომბი. როგორ ვიქცევი? ჩავდივარ პადვალში თუ პირიქით ღია სივრცეში გავდივარ? ხო? აი ესეთ იმის თემატური იმის მართლა შეიძლება რომ ადამიანებს პატარა წარმოდგენა კონდეთ იმაზე, რომ ყველა ბომბი, რომელიც ცივა, საშიში არ არის. ატმოსფერო დაიწყოთ აქედან. ხო? ხო და ამისთვის რაღაც ჩვევებია, პანიკას როგორ არ უნდა აყვა და ასე შემდეგ. შეიძლება ამისთანა რაღაცის მოფიქრება, მართლა ლაპარაკობ მე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცით, რომ აი ამ სამხედრო ვალდებულებაში ქვეყნის წინაშე არა მარტო ეთნიკური ჯგუფი უნდა იყოს რომელიღაცა ვალდებული. ამ შემთხვევაში ქართველები მოსვედებულებში. არამედ ის, ვისაც მიაჩნია, რომ საქართველოს მოქალაქეა, ყველას უნდა თანაბრად ეხებოდეს ეს. და ვინაიდან ჯარის სკოლა, ხო? ისეთია, რომელიც მოითხოვს სახელმწიფო ენის ზედმიწევნით კარგად ცოდნას, რისი ასე ვთქვათ, კი კეთდება რაღაცები. და სხვადასხვა ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე ეთნიკურად არაქართველი ბწყინვალეთ ლაპარაკობს ქართულად, მაგრამ ძალიან ბევრი არ ლაპარაკობს. არა მარტო ქართულად ლაპარაკობს, არც ერთ გასაგებ ენაზე შენთან ურთიერთობისა გარდა თავისი, ხო? აქ შეიძლება გაკეთდეს ის, რომ წვევანდელი ხარ, მომავალ წელს გიწევს სამსახური. მოდი ბიძია შენ ჯერ ქართული ისწავლე, რომ სამსახურში სირთულე არ შეგექმნას შენს სერჟანტთან. ესე იგი ჩვენს გვარდიაში შეიძლება შეიძლება და ესეთი შეიძლება, როგორ არ შეიძლება, ანუ უამრავი ფორმა. თავარია შენ მოინდომო, თორემ ყველაფერი შეიძლება და მათ შორის კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველას დამარცხება შეიძლება, როდესაც შენ ხარ ამისთვის მზად. და პირველი მზაობა არა თოფის როლის უნარიდან მოდის, არამედ საკუთარი რწმენიდან. უფრო დიდი არაფერი არ არის, ვიდრე ის, რომ შენ შეგიძლია აი აქ ამ მიწაზე ყველა დაამარცხო და შენს გვერდით იქნება ყველა შენი მოქალაქე. ამიტომ არის ახლა შეზღუდეს თითქოს ჯერ ყოველ შემთხვევაში არაფერი არ ვიცით ჩვენ. ნამდვილად თუ არა ლაპარაკია, ხო? ვიღაცების მიღება ჯერ
ვიღაცების მიღება სადღაც კი არ უნდა შეზღუდო, მოქალაქეობის უფლება უნდა შეზღუდო. როდესაც სამსახური არ გაკმაული, როდესაც სახელმწიფო ენა არ იცი, როდესაც ამ სახელმწიფოს ისტორიის განცდა არ გაკმაული, როგორც შენი სამშობლოს ისტორიისა. ის რომ ბებია შენი და ბაბუა შენი დაიბადა აქ და ხუთი საუკუნეა ვიღაცები იბადებიან და შენ კიდე არ ხარ ამ საზოგადოების ინტეგრირებული წევრი, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ შენ უცხო ხარ. და შენი სამშობლო ეს არ არის და სადაც შენი სამშობლოა, მოქალაქეობაც იქ მოითხოვე. მე ნუ მთხოვ მოქალაქეობას. და შეხება არა მარტო იმაც, ვინც დაბადებით არ არის, ასე ვთქვათ, ქართველი. არამედ მათ შორის ქართველებსაც უნდა შეეხოს. აუცილებლად. მათ შორის ქართველებსაც უნდა შეეხოს ეგ ამბავი. აი ეს. აი ეს შეკრავს იმ მუს, რომელიც მზად არის რომ სამშობლოსთვის და სამშობლოსთვის, როდესაც თავის გამწირავი მამაკაცები და ქალები მომრავლდებიან, აბა ნახეთ ვინმემ თუ დაგამარცხოთ. შეიძლება ვიღაცამ დროებით დაგიკავოს. აი ბატონო, უნდა შეიძლება ეს დროებით გაგრძელდეს ზან დიდხანს, მაგრამ დროებით ყოველთვის დროებითია. და იქ სადაც იწება, იქ მთავრდება. რუმინელების ისტორია ძალიან საინტერესოა. რომაელებმა დაიკავეს რუმინეთი. და როდესაც რომის იმპერია იშლებოდა, რუმინეთში ჩარჩა რომაული გარნიზონები. და მერე დარჩა და მერე რუმინელები, მა ისინი ვინც დახვდნენ იმ რომაულ გარნიზონებს, ეს გარნიზონები გარუმინელეს. აი ესე ხდება ყოველთვის. ვიღაცა რაღაცა გენეტიკური მას რო იგებენ, არანაირ მნიშვნელობა ამას არ აქვს. იმიტომ რომ შენი ქართველობა იქიდან კი არ მოდის, სისხლის ჯგუფიდან. შენი ქართველობა მოდის იმ კულტურიდან და იმ გარემოდან, რომელშიც შენ აღიზარდე და როდესაც შენთვის საქართველო არის. ის, სადაც შენ შვილებს ზრდი, ის, სადაც შენ დაიმარხები, ის, სადაც შენი წინაპრები ემარხა და შენ ამის განცდა გაგაჩნია, ხო? და ამისთვის ყველაფერს აკეთებ, რომ თავისი დასამარხი არ დაკარგონ შენმა შვილებმა. აი აქედან მოდის ქართველობა. აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა იგი გვარის სახელი ანკეტაში რა ეწერება. ეს არის და ნუ არ ვიცი ახლა ძალიან ისეთ გამომიგდა ლაპარაკი. ძალიან ლამაზად და ძალიან კარგად თქვი, ჩვენი მეგობარია და თქვენც ისნოთ ჯონ ტარნიაშვილი, ჩემი ახლო მეგობარი, იყო ისრაელში. და ნუ რაღაც შოპინგი ქონდა მაღაზიაში მივიდა, რაღაც უნდა ეყიდა და ნუ აღარ დარჩა იმდენი თანხა, რომ ხელად ეყიდა და ხვალ სამი გოგო ემსახურებოდა, არაჩვეულებრივ ისკისებდნენ ესეთ ახალგაზრდა გოგონები. ხო და ნუ ხვალ მოვალო. ხვალ მოვალო ამ თქვენთანო ამ საყიდლად. არა, ჩვენ ხვალ ვერ დახსნებითო, რატო ჯარში მივდივართო? იმათ ეზეგ დღეს მუშაობდნენ და ხვალ მიდიოდნენ ჯარში და აი ეს სიხარული და აი ესეთი პასუხისმგებლობით, აი ესეთი მიდგომა, როცა ჩვენ ეს გვექნება, მაშინ იქნება ყველა ეს გვექნება, როდესაც მოვინდომებთ მაშინ. როდესაც შეზღუდა მოქალაქეობრივ უფლებებს იმ ადამიანებს, ვისაც არ უნდა ამ სამსახურის. როცა მთავრობა იქნება ორიენტირებული ამისკენ, პარლამენტი, მთავრობა, ყველაფერი ხო იმაზეა და უყურეთ ახლა. რა ინტერპრეტაციაც უნდა ისმიცენ ჩემს სიტყვებს რა. პირდაპირ გეუბნებით, არ შეიძლება პარლამენტში იჯდეს ადამიანი, რომელიც ჯარში არ ყოფილა. არ შეიძლება პარლამენტში იჯდეს ბავშვი 21 წლის, 25 გინდა 28 წლის და მე მიწესებდეს კანონებს, როგორ ვიცხოვრო. ვისი არჩეულიც არ უნდა იყოს. არ შეიძლება მე ხელმძღვანელობდეს ადამიანი, რომელსაც არანაირი ოფლი არ დაუღრია, არც სანგარი არ გაუთხრია ელემენტარულად. და ასე შემდეგ, ამის ჩამოყოლა შეიძლება. და არა მარტო შეზღუდვა უნდა აქ დანიშნვის და რაღაცის. ნუ მის მოქალაქეობას უნდა შეზღუდვა. არა გაქვს მოქალაქის უფლებები, იმიტომ რომ არ დაგიმსახურებია მოქალაქეობა. და აბა ნახეთ, როგორ დატრეალდება უცებ ეს ყველაფერი.
կազարմեբի արել խոպա, ռատունդը կազարմա։ Դուք է այրևը կեղ անախո, վինիքն է կազարմաշի։ Հավա։ Հո։ Ու ամրավի որգանիսացի է բիա, մսրոլելթա որգանիսացի է խո, բեր իրամ է է, ռոմելմա չելը բա խելի մոգի դոսի մասրոմ, ախալգազդա ադամիանը բիտա, գինդը չարմագեպի, դկատ թիտո կվիրիտ սամիտգիտ տարաղացա տխեշի, դկատ խամե գահատեոն առաղացա գահակետոն խո, դէ մի ու նիշչուեպիր, ոտեսը տխեշի մոգից ես խոպնա որի կվիրա, դէ սաչմելի արարի, խո, դասը չեմ դեկ, ուամրավի ռաղացա, ուամրավի պորմա արսեպովս, մարը դավից խոտամիտայի, գարդիաստան գայիղսը կարդուլի ենիս մոսամզադեպելի սկոլա, սայդանած խոյլա ռայոնիտան, սատաց էտնիկ ուրի ում ծիրեսով է բիատուրացքույա, սենի, ծխորով են դա կարդուլի արիցիան, ռատոմղաց արիցիան, մեր հարու արիցիան, հո, աստ ավլեշ են, ապատու արիմ սախուրոս, հո, միակցի է խուրադղեպա, ավուղ սենիր, ու կալակովա չիրդովայութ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 յ Ախլա մի դիխար ապրիկաս նախուլով, ազիաս նախուլով, Եվրոպաս նախուլով, Ամերիկաս նախուլով, խո, դիդի ասպարեզի, ախալ գազդիստույս, ինտերեսի է։ Հատոնում դավ, մաշին կամագեպին է տկույան մե վերգալությությությությությու Մեր ուղուլ է գագագեպին ոտել, սկենց ձայամ շենի ուրատ գես մի տեգարով, պրեստիժի, ռոմելից ասետնա իրատա, սխվեպ մա դայինակ ես, խո, սազուգադու է բիշիգնիտ գակրա, ախլա ռատո գակրա, ամազ է պասխուս գեպելուկ է, իս ադամիան Չարի, չարի ունդա կավտ է սկիբատոնով, մարա էս առարիս, իսրաց իյոմ էպս, այս ունդա գվետոս չվեն տավշի, իմի դրով, ոմամ դետ ու մի վիտա չվենի ճարի, սակմ է, իկ, չվենց ունդա վիոմոտ, դա վիոմոտ առանակլ է պեպեկ տուրատ, պիզիկաշի, կիմիաշի դասեր են, լաբարատորի եպ շի կետտեպա, ծտեպիտը մեր է կետտեպա ռաղաց, աղմոչենը վիտա ռաղացը դա։ Սամ խետրու իստորիաշի, խոյլը ծեստեպա, թկենի տկմիս արիխոս, իծերեպա սիսխլիտ։ Հիմիտորով խվելա տացխեպուլի ջերքիտ է, ռոցա ծիվիլիզացի էվի, արձեղ է բոտն են ջեր էրտմանեց դա, սախեմցի պոյեպի դա պիրվելի գայերթիանը բեպի իկնևոտը դա իսինի էվզոտն են էրտմանեց, իկի դա նիխվեց է բա, դա գունև ռիվ է Իսինի կրեբիան իստորի իտան, վիսաց ես կարգատ գամոզդիս, բատ կադար չենած գամոզդիս դա, իսին իր չեբիան իստորի աշիք, չու են ծին ապրևս, ես ռոգործաճան զգամով ուվի դա, սխանայրը չույնա կարվիչի դը ոտիտ։ Սանլիան, ադոն դավիտ ռողոս խողոցի չույն դրող արկովնես, մինդա շեկախսանութր չույնիս դումարը եղոտղես գեներալ լետենանտի դավիտ թևզածը, տավդացույս մինիստրի 83-ի որի ատաս ոտխի ձելի, պրովեսորը, պիլոսոպիս դոկտորը, մադրով